გამარჯვებით, ეს არის სრული საწყობის ვიდეო გვაქვს ნომერი 7. ამ ვიდეო გაკვეთილში ავაწყობ შემდეგ ორ გვერდს about და contact და თუ სწრაფად მოახერხეთ დანარჩენ გვერდებსაც. და თითოეული გვერდი უნდა დავაკავშიროთ ასევე ამ თავის აიკონებთანაც. ან დაკლიკების შემდეგ იმ გვერდზე უნდა გადადიოდეს. დავიწყოთ პირველ რიგში. Control N-ით გავხსნათ ახალი ფაილი. შეგვიძლია პირდაპირ დავაკოპიროთ ეს ყველაფერი. Control A და Control C. აქ ჩავაგდოთ. დავუჭირეთ Control S, რომ შევინახოთ. და შეგვიძლია, სადაც index.html-ი იქვე დავაწეროთ. Contact.html. შევინახოთ all type ფორმატად. და წერტილი HTML-ი რადგან აწერია, HTML ფაილად შეინახოს. ესე. შემდეგ გადავიდეთ პირველში. ჩამოვიდეთ კონტაქტში. და hashtag-ის დიეზის მაგერ ჩავწეროთ contact.html. იგივე გავაკეთეთ აქეთაც. ახლა უკვე მუშაობთ კონტაქტზე, ჩამოვიდეთ დაბლა. ჩვენ ამ საიტზე არ გვჭირდება ეს ინტერაქტიული მენიუ, ამიტომ შეგვიძლია სრულიად წავშალოთ ეს. შევინახოთ. გადავიდეთ კონტაქტზე. და როგორც ხედავთ, ხოლმე უჯრა არის და შეგვიძლია ამ უჯრაში ჩავწეროთ ინფორმაციები ჩვენი საიტის შესახებ. მაგრამ კიდევ ერთი რაღაცა შევცვალოთ, როგორც ხედავთ, home-ზე არის აქტიური ქვემოთ ბარი და ეს უნდა გადმოვიტანოთ კონტაქტზე. ეს რო გავაკეთოთ, ავიდეთ მაღლა და ეს ID, ანუ აქტიური ID, დავაკოპიროთ home-დან, რადგან ახლა კონტაქტებზე ვმუშაობთ, ჩავაგდოთ კონტაქტებში. და შევინახოთ. დავრეფრესოთ და როგორც ხედავთ, რადგან კონტაქტებზე ვართ ახლა გადასული, კონტაქტებზე გადმოდის შავი ხაზიც. Home-ზე უკან არ გადადის, რადგან home-ში hashtag-ი გვიწერია. ამიტომ აქ კი ჩავუწეროთ index.html. აქაც იგივე გავაკეთოთ. იქ. და ეს ორი გვერდი წარმატებით დაკავშირდა. იგივენაირ ფაილს დავაკოპირებ about-ისთვისაც. იგივე გავაკეთოთ, ყველაფერი დავაკოპიროთ, Control N-ი ჩავაგდოთ და შევინახოთ. და ამას დავაწეროთ უკვე about.html. All files და შევინახოთ. აქაც active-ი გადმოვიტანოთ. კონტაქტიდან about-ზე, lead tag-ში. და შევინახოთ. ინდექსის ჩასმულია. აქ about ჩავწეროთ აქაც. About html და პირველშიც. კონტაქტიდან about-ზე არ გადმოდის, შევიდეთ კონტაქტში. როგორც ხედავთ, აქ არ არის ჩასმული. about.html დავარქროშოთ და გადმოდის ახლა. და სამივე დაკავშირებულია. აი როგორც ხედავთ, ცოტა მეტი დრო ჭირდება მთავარზე გადმოსვლისთვის, რადგან სურათები გვაქვს დიდი რაოდენობით შეყვანილი ამ საიტზე. ანუ უნდა გავითვალისწინოთ, რომ ძალიან დიდი მოცულობის სურათები არ გამოვიყენოთ, რადგან არ გადავტვირთოთ საიტი. ერთხელ. ეს სამი გვერდი უკვე დავაკავშირეთ და შეგვიძლია თითოეულ სერვისზე იგივე გავაკეთოთ. ალბათ უკვე მიხვდით როგორც კეთდება ეს, მაგრამ ჯობია სერვისებზე აქტიური ხაზი საერთოდ გავუქროთ. ან ნახოთ როგორ წარიმართება. სადაც პირველი იქნება PC. დავაკეთოთ about-ი. დავაკეთოთ PC. და ყველა გვერდზე სათითაოს უნდა ჩავწეროთ. თუ რამოდენიმე ფაილში შეცვალეთ რაღაც და ყველას ერთდროულად შენახვა გინდა, დააჭერთ გვერდით აღილაქს და ყველას ყველაფერს შეინახავს რა ფაილებიც გახსნილი გვაქვს. და ეს. ახლა ნებისმიერ და შეგვიძლია PC-ზე გადავიდეთ. About-ი გვაქვს აქტიური. ცადოთ აქტიურის გადმოტანა PC-ზე. როგორი მოქმედებს?
დიეტა თერაპიას ასრულებს. ანუ ამის შემდეგ, როდესაც აი ამ ნებისმიერ კურსზე გადავალთ, Active ID უბრალოდ წავშალოთ. რაც უკეთესია. შემდეგ ეს ყველაფერი დავაკოპიროთ, გავხსნათ ახალი, ჩავაგდოთ. შემდეგ მოდის web development-ი. შევინახოთ და უბრალოდ დავწეროთ web html. Save. დავაკეთოთ იგივე უნდა გავაკეთოთ თითოეულზე. და გავასწრაფებ ამ მოქმედებას. კი ბატონო, როგორც ხედავთ, თითოეული გვერდი ერთმანეთთან დავაკავშირეთ და ძალიან ბევრი გვერდიც არის უკვე გახსნილი ერთდროულად. ეხა შესანახი მოქვს ყველა, შევინახავ. Yes. და გადავიდეთ საიტზე, შევამოწმოთ. ნებისმიერიდან შეგვიძლია ეხა გადავიდეთ ერთმანეთში. და აქ ხედავთ ლინკები როგორ იცვლება. Ну, ეს ლინკი არაფერი არ არის, ეს უბრალოდ გვაჩვენებს სად მდებარეობს, დესკტოპზე რომ არის ჩვენი პაპკა და იქ რომ არის ეს ფაილები ჩაყრილი. და ასე შემდეგ. ის გადაგვრჩენია დავაკავშიროთ აი ეს აიკონებიც. მაგრამ როგორ შეატყეთ? ძალიან დიდ ძალისხმევას მოითხოვს მარტო HTML-ით ამის გაკეთება. ანუ სათითაოდ მთლიანი კოდი უნდა დავაკოპიროთ და დავუშვათ თუ რაიმეს შეცვლა დაგვჭირდა მენიუში. მაგალითად, აღარ გვჭირდება live coach, ამის წაშლა გვჭირდება. სათითაოდ მოგვიწევს თითოეულ ფაილზე შესვლა და ამის ამოშლა. ამიტომ არსებობს მაგალითისთვის PHP. PHP-ს მეშვეობით შეგვიძლია შევქმნათ PHP ფაილი, რომელიც იქნება უბრალოდ მენიუ და ამ ყველაფერს მაგიერ, აიქიდან მოყოლებული, აი ნავიგაცია მაგალითად. ეს შეგვიძლია მთლიან PHP ფაილში გქონდეს და მხოლოდ რომ მიუთითოთ PHP, PHP-ს მეშვეობით აქ ჩაისმევა ეს ყველაფერი მენიუ და აღარ დაგვჭირდება სათითაოდ მთლიანი ყველაფრის წერა. და PHP ფაილში ერთხელ რასაც შევცვლით ყველა გვერდზე ერთდროულად შეიცვლება. რადგან ამ საიზე კონცენტრაციას ვახდენთ მხოლოდ სტატიკური HTML CSS დიზაინზე, ყველაფერი გავაკეთოთ როგორც სტატიკურ საიტს შეეფერება. ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით მაინც. უბრალოდ ის უნდა გაითვალისწინოთ, რომ თუ გსურთ ეს პროცესი ძალიან გაიადვილოთ, ჯობია PHP-ს მეშვეობით და JavaScript-ის მეშვეობით დავარეგულიროთ ბევრი რაღაც. და ახლა დავიწყოთ უკვე ლინკების მითითება მთავარ გვერდზე ინტერაქტიულ მენიუში. პირველი PC-ა და ეს PC HTML-ია, მისი ლინკი. და ინდექს HTML-ს, ანუ მთავარ გვერდს მივუწვდებ უკვე ლოგოზე. ესეც მოვრჩით და ვარეფრეშოთ. და ახლა შეგვიძლია თითოეულიდან გადავიდეთ ამის equivalent გვერდზე. მაგრამ ჯობია რაიმე თი აღნიშნოთ, რომელი არის აქტიური. და მოდი ამ შემთხვევაში აქტიურ მენიუს მარცხენა ან მარჯვენა მხარეს, უფრო მარცხენა მხარეს დავუყენოთ border-ი, როგორც მაგალითად მთავარს აქ ქვემოთ. მოკლედ დავიწყოთ PC-დან და PC-ს მივუთითოთ lead tag-ში ID და ეს იყოს active 2. CSS-ში იპოვი active-ს. ამის ქვეშ ჩავწეროთ active-ი. ხედავთ მარცხენა მხარეს აქვს შავი, ცოტა მარჯვნივაც არის გამოწეული. რაც ერთგვარ ეფექტსაც აძლევს, რომ ის არის აქტიური. ამიტომ მასე დავტოვოთ და თითოეულ გვერდზე გადავიტანოთ აქტიური ID იმ მენიუზე, რომელზეც ვმუშაობთ. მაგალითად web-ში, web-ზე და ასე შემდეგ. აყოლა შევინახოთ. ნახოთ. ყველა გვერდი შევქმნით
და ყველა გვერდი ერთმანეთთან დაკავშირებულია. შემდეგ ვიდეო გაკვეთილებში უკვე დავიწყოთ ამ გვერდების შევსება ინფორმაციებით და რადგან ერთი CSS ფაილია თითოეულში დაკავშირებული, შეგვიძლია ერთი CSS ფაილიდან დავარეგულიროთ ყველა გვერდი ერთდროულად. დღესთვის უბრალოდ იყო. თუ დაგიხმართ მოგიწონათ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და მოიწონეთ ვიდეო და მომავალ შეხვედრამდე.